დღევანდელი დღე ალბათ არის სიმბოლო საქართველოს ისტორიის, სიმბოლო ჩვენი თავისუფლების, ამ თავისუფლებისთვის ბრძოლის და ბრძოლაში გაღებული ძალიან დიდი მსხვერპლის. და მეორე მხრივ დღევანდელი დღე არის შეხსენება იმისა, თუ რა ფასი დაუჯდა საქართველოს და ქართველებს თავისუფლება, დამოუკიდებლობა და შეხსენება იმისა, თუ რამხელა პასუხისგებლობა გვეკისრებოდა და გვეკისრება დღესაც იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ ის თავისუფლება, რომლის მოპოვებასაც ამდენი უდანაშაულო ადამიანის მსხვერპლი და სისხლი დაჭირდა. დღეს პატივი მივაგოთ დაღუპულებს, პატივი მივაგოთ იმ ადამიანებს, ვინც საკუთარი სიცოცხლე, საკუთარი სისხლი შესწირა ამ ქვეყნის თავისუფლებას და ვიფიქროთ იმაზე, თუ რა უნდა გავაკეთოთ ყველამ ერთად, რომ საქართველოს თავისუფლებას არასდროს აღარავინ აღარ დაემუქროს.